მას უნდა გავაკეთოთ აი ასეთი ფუმფულა თოჯინა, რისთვისაც დამჭირდება ესეთი ფუმფულავე ძაფები და რა თქმა უნდა ჩვენი ლატექსი, ჩვენი მეგობარი. დავიწყოთ, არ დაგავიწყდეთ იქამდე გამოგვიწეროთ და მომყევით გავიაროთ ეტაპები ერთად. მიახლოებით აი ამ ხელები მჭირდება. ხა წინასწარ დავჭრათ ცოტა. დავიწყოთ ლატექსის წესმა. ჩემი ჭიჭყენი მაისურიც, რომელიც სპეციალურად ლატექსთან სამუშაოდ მაქვს, იმიტომ რომ უამრავი ტანსაცმელი გავაფუჭე ამის გამო. და ეხა აღარ ვაპირებ გაფუჭებას. რატოღაც მგონია, რომ ეს ძალიან რთული გასაკეთებელი არ იქნება. დავიწყოთ. აუ, ძალიან სასაცილოდ გამოიყურება. იმედი მაქვს, რომ ყველა მიეწებება. მერე ეს ლამაზად უნდა მოვჭრა ზომაზე. საერთოდ დამავიწყდა როგორი არის ლატექსთან მუშაობა. საკმაოდ დიდი ხანია რაღაც ესეთი საინტერესო არ გადამიღია. ეხა ეს ცოტა შევასწოროთ, რომ რაღაცა საფეხურებისავით გამოჩნდეს. მგონი ცისფერ ვიკინგს დავემსგავსე. მიხადება შეგით არ ვიცი როგორ ცხოვრობთ ამით. აუ, ძალიან საყვარლობო. გადავიდეთ თვალებზე და აი, რაც არ მიყვარს ეს არის თვალთან ლატექსი, იმიტომ რომ წვავს, ძალიან წვავს თვალთან. აი ესე დავიწებოთ. აი მე ძალიან უცნაური რაღაცა არის. ამის მოძრობაზე სახე არ ამძვრება. დავასრულეთ. ესეთი ლამაზი და უცნაური გამოვიდა. ძალიან ფუმფულა. არ დაგავიწყდეთ გამოწერა. მეორე ნაწილში იქნება ამ ყველაფრის მოხსნა და მგონია რომ ძალიან საინტერესო ნაწილი იქნება განსაკუთრებით თქვენთვის.